Dava რომელიც სასამართლოში გაგრძელდება საქართველოს ტელეკომის სუპერტივის დირექტორსა და იურის სუჩევის თბილისის საქალაქო სასამართლოში მალე სარჩელით შევა. დაზარალებული მხარე ამბობს, რომ ზურაბ ჩიგოგიძემ და არჩილ თაბაგარმა საქართველოს ტელეკომ საკუთარი ბიზნესის, ანუ შეპესე აიეტის 85%-იანი წელი წართვა და შედეგად 1,300,000 დოლარის მოცულობის ზიანი მიაყენა. ტელეკომის დამფუძნებელი კომუნიკაციის სფეროში ცნობილი ამერიკული კომპანია ინტერნეიშნალ ტესტელია. საქართველოს ტელეკომის იურისტის თქმით, აღნიშნულმა პირებმა თანხა და წილები გაურკვეველი საფუძვლით მოითხოვეს. მოთხოვნის სოლიდური ნაწილი კი სამართლებრივი მანიპულაციით არჩილ თაბაგარის სახელზე აღმოჩნდა. იურისტის მტკიცებით, სწორედ ამ ფაქტის შემდეგ დააფუძნა თაბაგარმა შეპესე აიეტის იდენტური კომპანია შეპესე სუპერტევი, რომელიც დღეს აიეტის აბონენტებს ემსახურება. მეცხრე არხი შეეცადა სუპერტევის დამფუძნებელ არჩილ თაბაგარს დაკავშირებოდა, თუმცა ის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. შეპესე აიეტის დირექტორი ზურაბ ჩიგოგიძის და ამავე კომპანიის იურისტის არჩილ თაბაგარის ერთობლივი და განზრახი მოქმედებების შედეგად საქართველოს ტელეკომმა, რომელსაც ჰქონდა ფულადი ხასიათის მოთხოვნა შეპესე აიეტის მიმართ, მიიღო 1,300,000 დოლარზე მეტი ოდენობის ზიანი, ხოლო აიეტის დამფუძნებელი კომპანია ინტერნეიშნალ ტელსელი დარჩა როგორც ქონების, ასევე მთელი ბიზნესის გარეშე. ჩვენ დაუყოვნებლივ მიმართოთ სასამართლოს, მოვითხოვთ უხეშად დარღვეული სამოქალაქო უფლების აღდგენას და ზიანის ანაზღაურებას.